მე ვარ ლიზი კანკია, 16 წლის ფეხბურთელი. ფეხბურთს თამაში როგორც თითქმის ყველა გოგონაში დავიწყე, შემდეგ უკვე პროფესიონალურად მოვედი კვარტალში სათამაშოდ, უკვე მეოთხე წელი ამ გუნდში ვთამაშობ. ფეხბურთელობა ჩემთვის ნიშნავს იშრომო ამ სპორტისთვის, ივარჯიშო ბევრი, მიიღო გამოცდილება და ყველაფერი გააკეთო წარმატებისთვის. თეგეტას სტიპენდია მეხმარება იმაში, რომ გავაგრძელო ფეხბურთს თამაში პროფესიონალურად და ამასთან ერთად ვისწავლო. ჩამოვყალიბდით 2016 წელს, მიზანი თავიდანვე იყო მაქსიმალური ჩართულობა ქონოდა სამოყვარულო ბავშვთა და გოგონათა ფეხბურთში და მას მერე ნაბიჯ-ნაბიჯ ყველა მიმართულებით ყოველ წელიწადს ვიზრდებით. უახლოეს მიზნებში შედის ჩვენი საფეხბურთო სკოლის გაძლიერება, რომელიც ამჟამად 250-მდე მოთამაშეს ითვლის, როგორც ბიჭების, ასევე გოგონების მიმართულებით. ყავს ძალიან ბევრი ნიჭიერი მოთამაშე, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა საჭიროებებით. პარტნიორების ყოლა გვეხმარება იმაში, რომ ამ მოთამაშეებს შეუქმნათ ისეთი პირობები, რომელიც საუკეთესოა მათი განვითარებისთვის. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ აღმოვაჩინეთ გუნდი კვარტალი, სადაც მიზანდასახული და ძლიერი გოგოები თამაშობენ ფეხბურთს. თეგეტა ჰოლდინგის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, სწორედ საზოგადოებაზე ზრუნვა და ახალგაზრდების მხარდაჭერა. შესაბამისად, გვიხარია, რომ მოგვეცა შესაძლებლობა მხარში დაბუდგეთ გუნდ კვარტალს. დამატებით კი ორი ფეხბურთელი, ლიზი და მარიამი, თეგეტა ჰოლდინგისგან ერთი წლის განმავლობაში მიიღებენ სტიპენდიას. ნებისმიერ მსურველს კი თეგეტა კი არის პლატფორმის საშუალებით ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ მხარში დაუდგნენ გოგოებს. ჩვენ გვჯერა, რომ ისინი არ შეწყვეტენ განვითარებას და მათ ანგარიშზე კიდევ გოლსა და გამარჯვებას ვიხილავთ. ტოიოტა ცენტრი თეგეტა ერთობა ამ პროექტში, რადგან ქალთა როლის გაძლიერება ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გვაქვს განხორციელებული. ფიქრობთ, რომ არ არსებობს ქალის და კაცის პროფესიები და რომ წარმატებისკენ მიმავალ გზაზე მთავარი მონდომება. მინდა ტოიოტა ცენტრი თეგეტას სახელით მხარდაჭერა გამოუცხადო და წარმატება უსურვო გუნდს.